მე ვარ ლილი ფულარიანი, ციფრული ტექნოლოგიების სპეციალისტი. 15 წელია ცხოვრობ თბილისში და 15 წელს შემდეგ გადაწყვეტა რომ დაბრუნებულიყავი ჩემ მშობლიურ სოფელში, სოფელ დიმში. ეს გადაწყვეტა მივიღე ერთი იმიტომ რომ ჩემი პროფესია აღარ ითხოვს პირისპირ კომუნიკაციებს და დისტანციურადაც მშვენივრად მუშაობ და მეორე იმიტომ რომ ყოველთვის მინდოდა რომ ეს დაბრუნებულიყავი ამ სახლში და ეს რაღაცა ჩვენი სახლის ეზოკარის ძველი ისტორია გამეცოცხლებინა. 15 წლის წინ როცა აქედან წავედი, მაშინ უფრო ესეთი პიკი იყო ემიგრაციის, როდესაც ქალები მიდიოდნენ ემიგრაციაში და მათ შორის დედაჩემი წავიდა და ძალიან ბევრი ამ სოფლიდან ემიგრირებული ქალები, შვილები წავიდნენ ქალაქად, რომ რაღაც განათლება მიგვეღოთ და თან რაღაცა ძითაც სახლები გამოიკეტა, ესე ვთქვათ. და ეხლა ისეთ ტენდენცია რომ ნელ-ნელა ბრუნდებიან ეს ქალები და ამ სოფასაც უბრუნებენ სიცოცხლეს, იმიტომ რომ ჩაივლი, ყველა ეზოში ატყობს, სად დაბრუნდნენ და რომ ნამდვილად ქალი დაბრუნდა, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ რაღაცა სხვანაირად ეტყობა სოფელს ქალების შრომა. სხვა შორის მანდვე მინდა ხოლმე ეს რო ამბობე, რომ აი ქალი სუსტი არსებაა და ამას ამბობე, რომ პიროვნულად შეიძლება ძლიერი იყო, მაგრამ ფიზიკურად სუსტი ხარ. სულ მინდა ხოლმე, რომ აი 1 საათით ჩამოვიყვანო სოფელში და მთელი დღეს ვერ გავიმატებ. აი 1 საათით ვაშრომო ის ადამიანები იმ შრომით, ასე საქ ქალები წევენ. სოფელში როცა ვიყავ, შედარებით ნაკლებად გძნობდი ხოლმე ამ განსხვავებას, თუნდაც სქესის მხრივ ან რაღაცა კომენტარები და შემდეგ ნაკლებად მესმოდა. ქალაქში როცა გადავედი და მე უკვე ძალიან ადრეულ ასაკში დავიწყე მუშაობა და ვცდილობდი რაღაც თავის დამკვიდრებას, ძალიან ბევრ სტერეოტიპს გადავაწყდი, თუნდაც იმას, რომ კოლეგა კაცზე ნაკლებს მიხდინდნენ. მხოლოდ ზუსტად ერთი და იგივე საქმეს ვასრულებდით, ზუსტად ერთი და იგივე მონდომებით და შემიძლია ვთქვა, რომ უფრო მეტად მონდომებულიც ვიყავი, მაგრამ ნუ ანაზღაურება იყო სხვადასხვა და მაშინ მივხვდი, რომ ეს რაღაცა რიგზე ვერ არის. ანუ სულ მეუბნებიან ხოლმე, მათ შორის ქონი რაღაც უფროსებისგან, რომ აი ეგრე იყო სულ, ეგეთი გვიწევდა ჩვენს და ეხა შენც უნდა მოგიწიოს და რატო უნდა მოუწიოს სხვასაც? ანუ რა აუცილებლობა, მოდი რაღაცა გავათანაბროთ ეს გარემო და ვერა ვნახოთ ვირას შეძლებს. რამდენიმე წელია რაც ვასწავლი ციფრულ ტექნოლოგიებს და სულ შემთხვევით დავიწყე სწავლა, არც არ მიფიქრე რომ ვინმეს რამეს ვასწავლიდი. განსაკუთრებით ქალების მიმართულებით, იმიტომ დავინტერესდი რომ ტექნოლოგიებში ძალიან ცოტა ქალია, მიუხედავად იმისა რომ თითქოს უნივერსიტეტი ყველასთვის არის, თითქოს ყველა შეუძლია ამისათვისება, მაგრამ ნუ მაინც ქალები ვიკავებთ თავს და ხშირად ვიღაცები კიდე ზედმეტად რაღაცებს გვიმატებენ, იმიტომ რომ სულ გვეუბნებიან, რომ რაღაცა რა გინდა, რა საკეთები ხარ, რა შენი საქმე ეგ არის. გაძლიერებული ქალი, თუნდაც მატერიალურად, რაც ძალიან რა კუთხითაც ძალიან კარგი არის ტექნოლოგიები, იმიტომ რომ არის მაღალანაზღაურებადი სფერო, ძალიან მნიშვნელოვანი არის მყარი ოჯახისთვისაც. ანუ ქალი როდმეც არის დამოუკიდებელი, აქვს საკუთარი შემოსავალი, აქვს ესე ვთქვათ ძალიან მარტივად ვთქვათ წასასვლელი, ის არასდროს არ გახდება არც ალდობის ხვერპლი, არც ბავშვებს არ მოუწევთ ამისი ყურება და შემდეგ რაღაცა თვითონაც არ მოიქცევიან იგივე ჩარჩოში და შესაბამისად მგონია რომ ეს მარტო ქალებისთვის არ კეთება, ეს კეთება საზოგადოებისთვის. ამ ქალებთან ერთად ვისაც ვასწავლიდი, დავაარსეთ ციფრულწონის გამორჩელებელი ქალები, რომელშიც ვერთიანდებით დასავლეთ საქართველოში მცხოვრები ქალები, რომლებმაც ახლა დაიწყეს ტექნოლოგიებში მუშაობა ან წლებია უკვე მუშაობენ. და ერთი მთავარი იდეა გვაერთიანებს, რომ ის უთანასწორო გარემო, რაც მაგათაც სქესის ან შემოსავლების მიხედვით არის ჩვენ საზოგადოებაში, რაღაცნაირად ამ ჩვენი ცოდნის გავრცელებით გავათანაბროთ. მეგობრებს როცა უთხარი რომ მეთქი აი გადავწყვიტე სოფელში გადავიდე, ყველას წარმოუდგენია რა კარგია მწვანე ეზოში ჰამაკში ჩაჯდები და ეხა როგორ ცივარ და იქიდან იმუშავებ და ჩვენ რაღაცა ძალიან სტრესულ გარემოში ვრჩებით. რა თქმა უნდა, ნუ ესეც არის, მაგრამ ეს არის შეიძლება 24 საათში 1 საათი, როდესაც სოფელში გაქვს ამის საშუალება. თუ მაგალითად დილით გამთენიებს ზესთანეთად არადექი, მე ვეღარაფერს ვეღარ ასწრებ. კარგად რო იცნობ ბუნებას, კარგად რო იცნობ მიწას და ყოველდღიური შეხება გაქვს, მე წარმოუდგენელია რომ არაფასებდი ამას და ძალიან მესმის ყველა პროტესტის, რომელიც სოფელში მცხოვრები ადამიანებიდან მოდის და ჩემი პროტესტიც სულ ეს იყო ქალაქში, რომ სულ ვითხოვდით არ მხოლოდ მწვანე უბნებს და მწვანე გამწვანებას და ამავდროულად არა მწვანე პოლიტიკას. სამწუხაროდ ძირითადად ისე ხდება ხოლმე, რომ რაღაცა ქალაქი და ამ შემთხვევაში თბილისი არის თავკომბალასავით არის და ყველა რესურსი ასე თქვა შეწოვილი აქვს და სოფელში დარჩენა ან დაბრუნება თუნდაც სტუდენტებისთვის რაღაცაა ძალიან ესე დიდი წნეხია. შენ თუ სოფელში დაბრუნდი და შენ თუ უმაღლესი ვერ დაამთავრე და შენ თუ რაღაცა თანამდებობაზე ვერ დაინიშნა და ასე შემდეგ და ჰასტუხით არ მოძრაობ, მაშინ ხარ დამარცხებული ესე თქვა და შესაძლებელია ეგეთი
გაწყობ არის ყველგან. აი სადაც უნდა ჩაიარო, თუნდაც სოფაში რომ ჩაიუდა ვიღაცა გამარჯვებას გეტყვის, მაგ გაწყობას იგრძნობ. აქ როცა ვცხოვრობდი, სულ როცა რაღაცებს მეკითხებოდნენ მაგათაც, შეიძლება მიცოდნა იყო წიგნებიდან და სულ მინდოდა რომ მეტი თანამედროვე ლიტერატურა ქონოდა მაგალითად აი აქ თუნდაც. იმიტომ რომ თბილისში რომ გადავედე, ჩემი კლასელები რაღაც ლიტერატურას საუბრობდნენ, მე მაგათაც ჰარი პოტერი წაკითხული არ მქონდა, იმიტომ რომ ჰარი პოტერი არავის არ ქონდა ბახტაჩი, ჩემს მეგობართან გავაჟღერე ეს იდეა რომ რაღაც აი ესე იყო ჩემს ბავშვობაში და კარგი იქნებოდა, რა ხა უკეთესი იყოს და ამ იდეის გაჟღერება მიგვიყვანა იქამდე რომ ეხლა გაეროს მოსახლეობის ფონდის დახმარებით ბაღდადში ხსნით თანასწორობის კუთხეს, უფრო თანამედროვე ლიტერატურაზე ვისაუბრებ, თანამედროვე მიდგომებზე, თანამედროვე ტექნოლოგიებზე და სულ ერთი თვე აქეთ ვარ და რაღაცა პირველი რაღაცა კარგი ესე თქვა სხვა ადამიანებთან ერთად უკვე გავაკეთეთ. სახლი სადაც დავბრუნდი არის რაც ვიცით მინიმუმ 120 წლის და და გადავწყვიტეთ რომ ამ სახლს ჩაუტაროთ რესტავრაცია და დავბრუნოთ პირვანდელი სახე. მაგრამ მე ეს სახლი იმერული ეზო იყოს, სადაც ბევრი ადამიანი ჩამოვა, დაისვენებს, იმუშავებს, ერთმანეთს აზრებს გაუცვლიან. მინდა რომ ესეთი შეკრების ადგილი იყოს აქაურობა. ბოლო წლებში ორ ჯილდოზე ვიყავი წარდგენილი ამ ფემინისტური მიმართულებით, კატო მიქელაძის და გრეის ჰოპერის სახელობის ჯილდო. კი არც ერთი არ მომიგია მართალია, მაგრამ იქ რომ მივდივარ ხოლმე რაღაცა ისე ვივსები და რაღაცა მე უკვე ერთი წლის სამყოფი ენერგია მაქვს ხოლმე. ერთ შეხედვით გონია რომ რაღაცა ისეთ განსაკუთრებულს არაფერს არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ეს ჩემთვის იმდენად ორგანულია და მაგალითად თუნდაც დედა ჩემის გამაქვს ნასწავლი რომ შენ რო რაღაცას გააკეთებ და კარგად იქნები, ვიღაცასაც რაღაც დაეხმარე უბრალოდ, ან რაღაც სიტყვა უთხარი. ძირითადად ის სურვილი მაქვს რომ ადამიანის განათლებაზე, განვითარებაზე და თუნდაც პირად ცხოვრებაზე ან კარიერაზე არახდენდეს გავლენას ის თუ სად დავიბადეთ, რა შესაძლებლობების ოჯახში დავიბადეთ და რა განათლების მიღების საშუალება მოგვეცა.